Шунда бамотсе, гуэртман. Исоцвет, ихарет. Магот робот зандитта даматат. Ромас исоцвет. We are open back. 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 Сахарит.
ქართველი ებრაელების სახელით და ისროთ ყოველი საუკეთესო. დღეს კი ჩვენს მეგობარს ბატონ უმზარს მინდა ამნაირ კეთილდღეს ასეთი საჩუქარი გადამცე, ეს არის გამოაჩინოს გოლცვა. მისი მადლობა. იმიტომ კოდეშაულზე რომელიც ასე მოეწოდა ჩემი საღამოსაც. ვისთან ერთადაც დავიწყე სტუდენტობის დროს სამხატვრო აკადემიაში მუსიცირება, ჯგუფი ყავდა, შემდეგ ჩვენს ბენდს გამოუჩინა, უბრალოდ ღმერთმა გამოგვიჩინა ცისფერ ფორდ მუსტანგში ჯდომი რაინდი რობერტ ბარძიმაშვილი და სულ სხვანაირად წავა და აკადემიიდან პრიაპა კავალერი ზურაბ მანაგაძე. შეცვლილი თვალები გეზახი, მაგრამ შეცხვაცით ლუბი ხარ. გეზახი, გეზახი, ხორცვი ბარალაცა შორი და ნამაზი დიდი მადლობა ბატონ უმზარის ასოებს. ეცი ყველა ბავშვ
Добрый вечер. Добрый вечер, дорогие друзья. Thank you.
ξύλων ακάματε.
ხარჯეთ, მიმიღეთ. Ну, აპლოდისმენტებს მიხედვით იმჟელებთ, ხალხს საზოგადოებას მოეწონა ეს. მოგესალმებით კილონ სამთავრო. აი ხარ. ფიქრობ საღამო შედგა. ძველმა არმიამ, ჩვენმა ვეტერანმა ვარსკვლავებმა გაამართლეს და დიდი ენერგიით ბენდიდან დაწყებული სოლისტებამდე და ძალიან გაყოფილიყო ახალგაზრდებისაც. სტუმრებისაც, მოსკოვიდან, გრანოვსკი, არია ალმა, მე მგონი საზოგადოებას ამეთანხმებოდა სვენელის რომ ძალიან გაისახმაო. მეკობა.